სულთა ჩანაწერი გამოვიდეს ხო? არა, სულთა ჩანაწერი უნდა ჩამოვიდეს ხო? და აქ ესე იგი ხალხო მოგესალმებით ყველას. დღევანდელ დღეს ჩვენ ვიწყებთ როგორც დაგვირდით დაბადების წიგნის შესწავლას, მაგრამ მე ტრადიციულად როგორც ასე ტრადიციული სწავლებით არ მივიზდევთ ებრაულ ტრადიციის მიხედვით. ებრაულ ტრადიციის მიხედვით ეს თავები იყოფა სწავლების ხუთ თავებად. ნუ ზოგი 5-ია, ზოგი 6-ია, ზოგი 3-ია. მაგრამ ამ შემთხვევაში დაბადების წიგნი ეს არის პირველი 5 თავი. რა თქმა უნდა, ზღვა მასალა ხალხო, აქ ყველა ნიუანს ჩვენ ვერ შევეხებით ვერანაირად, იმიტომ რომ ამას ინსტიტუტში სწავლობენ თვეები. თუ არ ვცდები 60 საათია დაბადების წიგნის მარტო პირველი 5 თავი. ხო, აკადემიური ესაა, წარმოიდგინე 60 საათი რამდენია. ის რამე გაკვეთილი მიდის და ნუ მე შევეცდები ძირითადი რაღაც საინტერესო რაც არის, ის დაგანახოთ თქვენ. შეძლებს და გვარად, რა თქმა უნდა. ყველაფერს ვერ გადმოგცემთ, ყველაფერს მცოდნე, არც მე არა ვარ და აი პრობლემაა ბერეშიც 1-1-დან 6 სრუვის ჩათვლით. რაო? დიდი თავი არის. რაო? 1-1-დან 6 სრუვის ჩათვლით. სვინაწერი. თავი. აი აქ მინაწერში. რომელი მინაწერში? დიდი თავი არის რა ბერეში. სად კითხულობ მაგას? მე თქვი რას კითხულობს, ვერ მივხვდი რას მეუნება. ოკეი. თქვენს თამუნს აღიარეთ როგორც თორას ჭეშმარიტ განმარტებას? გაგიკითხებია. რასო? თქვენ თალმუდს აღიარეთ როგორც თორას ჭეშმარიტ განმარტებას? არა, რა თქმა უნდა, თალმუდი ეს არის ერთ-ერთი საშუალება და არა ერთადერთი და სულად ავტორიტეტული. ეგ ასე არ არის. ასევე როგორც საეკლესიო მამების განმარტებასაც ვაღიარებ მე, რომელიც არ ეწინააღმდეგება წმინდა წერილს, ბიბლიას. ნებისმიერი განმარტება კარგია, რომელიც არ ეწინააღმდეგება წმინდა წერილს. ჩვენი ამომავალი წერტილი არის წმინდა წერილი და ამას აქვს დიდი მნიშვნელობა და ამაზე დღეს ვილაპარაკებთ ჩვენ ყველაფერზე. რომ იცოდეთ. მაშასე დაბადების წიგნის თავი, რატოა მნიშვნელოვანი დაბადების წიგნის თავი? დაბადება ეს არის ყველაფრის საწყისი. ყველაფრის ფუნდამენტი, ფუძე. თუ ჩვენ გვინდა ბიბლია გავიგოთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ დაბადების წიგნი. მაგრამ მე უფრო სხვა რამეც მინდა დაგანახოთ, მე მინდა დაგანახოთ დაბადების წიგნში იესო ქრისტე. ჩემი მიზანი არის დღეს და საერთოდ ჩემი გაკვეთილების მიზანი არის დაგანახოთ თუ როგორ არის იესო ქრისტე დამალული დაბადების წიგნში. ზოგჯერ აშკარად ჩანს და ზოგჯერ უბრალოდ მინიშნებითაა და დაფარულიცაა. მაგრამ ამას ყველაფერს ჩვენ ნელ-ნელა მივყვებით და ვილაპარაკებთ, ამიტომ მინდა რომ დაბადების წიგნზე ვილაპარაკოთ კიდევ რა. დაბადების წიგნი ეს არის მოსეს 5 წიგნეული, პირველი წიგნი, რომელიც ქვია მისი ნამდვილი სახელი არის ბერეშით. დაბადება ეს არის სეპტუაგინტიდან წამოსული სახელი, ხოლო მისი ებრაული სახელწოდება რო თარგმნოთ, ეს არის საწყისი. ქვია ამ წიგნს ქვია საწყისი. საწყისი ყველაფრისა ფუნდამენტი, ჩვენ როცა ვაშენებთ სახლს, ჩვენ პირველი საძირკველს მიწას ვთქვით, რომ საძირკველი ჩავარს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ საძირკველს ვდებთ. თუ ჩვენ ვდებთ საძირკველს ისე ლაითად მისამშაბათებული მუშებით რო იტყვიან, შენ არ გამოვა და არ დაშენდება ჩვენი რწმენაც. ამიტომაც იესო ქრისტე ამბობს, ვინ გავსო გონიერ ადამიანსო, ვინცო კლდეზე აშენებსო სახსო, იმიტომ რომ ეს კლდეზე აშენება არის ზუსტად ის. რა არის კლდე? თავად უფალი. ანუ ჩვენი მიზანი არის დავინახოთ იესო ქრისტე დაბადების წიგნის წიგნში, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ ახლა განვაგზავნოთ ვილაპარაკებთ, მე მინდა რომ სიტუაცია დაიმახსოვროთ პავლე მოციქულის სიტყვები, რომ ყველაფერი მისთვის შეიქმნა და მის მიერ შეიქმნა. ეს არის ჩვენი ამომავალი წერტილი, როცა ჩვენ ახლა დაბადების პირველ თავს წავიკითხავთ, მე მინდა დაგანახოთ რატომ მისთვის და რატომ მის მიერ შეიქმნა ეს ყველაფერი, დავინახოთ ეს ყველაფერი. ასე რომ კარგი ბიჭია. ნეოზე მკითხეს ასფიქრობ. კარგი ბიჭია. მართლა კარგი ბიჭია, ხუმრობის გარეშე, კაი ბავშვია. უყვარს თავარია ღმერთი და ეძებს ღმერთს. მაშასე დავიწყებ დაბადების პირველი წიგნის პირველი თავი და ნელ-ნელა მივყვეთ. მე ერთ მუხლს წავიკითხავ, მე დათო შენ რო გეტყვი ის მუხლი წაიკითხე.
ესე იგი, დასაწყისში ღმერთმა შექმნა ცანი და მიწა, ეს არის შენთან როგორ წერია, როგორ თარგმანია სერგო, ცა თუ ცანი წერია? ცა. ზოგან ცანი წერია, ზოგან ცა. ნუ ეს 2015 წლის თარგმანია სახარების წმენის ეკლესიის და ამ შემთხვევაში ეს სწორი თარგმანია ცანი, იმიტომ რომ ასე იწყება ბერეშით ბარ ელოჰიმ ეთ ჰაშამაი, შამაიმ არის მრავლობითი სიტყვა ცანი და მერე ვე არეც, ეს არის მიწა. ანუ რა ხდება? დასაწყისში ღმერთმა შექმნა სიტყვა და აქ არის ძალიან საინტერესო სიტყვა, რასაც ქვია დასაწყისი. ქართულში ჩვენ რო კითხულობთ, ან რუსულში, ან ინგლისურში, ეს უბრალოდ ქვია საწყისი. მაგრამ ივრითულში რო კითხულობთ, ივრითულში საწყისი რო წავიკითხოთ ბუკвально, მაშინ ბერეშით კი არ იქნება, მაშინ იქნება რაშით. რაშით. რაშით ნიშნავს პირველს, საწყის ნიშნავს. ასეა კიდე იომ რიშონ, ანუ პირველი დღე ასე ითარგმნება კიდე. ან რიშონ ჰეციონ, პირველი სიონი ისრაელის ქალაქია. ანუ რიშონ, რაშით ეს ნიშნავს საწყის. მაგრამ აქ იწყება ბერეშით. წინ სართავი აქვს ბ. მე ალბათ საშუალება რომ მექნება კომპიუტერზე გავაკეთებ ამას ყველაფერს რომ გაჩვენოთ ეს ისა. დაწერე რა ბ. იმას რა ქვია? არის ციბაითი ძველი ქართულია ანბანო. გახსოვს? ძველი ქართულია. არა, კაი, მაშინ დაჭი კი არა, კაი. ოკეი, ბერეშით არის ესეთი იწყება, აი ესეთი ფორმა აქვს ამას, ესე და სვამენ კომენტატორები, რატო იწყება წინსართავი, რატო აქვს ბ ამას და რას გვეუბნება ჩვენ ეს სიტყვა. ხო, მე კიდე ვფიქრობ, ვეცდები ებრაული განმარტებაც გადმოგცეთ და ვეცდები ქრისტიანული განმარტებაც გადმოგცეთ ამ ადგილების და მე თქვენ შეადარეთ რა რომელია იქიდან, ნუ მართალი ან ესა ხო ბაითი, ესა ბეთი და ხო როგორ იწყება ებრაული წერა ხო იცი? მარჯვნიდან მარცხნივ. რატო იწყება მარჯვნიდან მარცხნივ? ეგ მაგაზე როგორც მახსოვს მე თეორია მაქვს მოსმენელი ვარ. ხო. თავის დროზე ფილებზე რო ვფიქრობ, ეს ამოიფიქრობ. ხო, ეგასორი. იმიტომ რომ იმაზე რო ვფიქრობდნენ, აქ კითხულობდნენ, აი. მასენა ხელი თამოთ უფრო მარჯვნივ გიჭიროს ძნელი. ხო, და ამიტომ კითხულობ ადვილად, რასაც წერ. ეს უბრალოდ პრაქტიკული იმიდან გამომდინარეა. ხო, მე წამოვიდა და წამოვიდა სემიტური კულტურაში ეს ასია. ესე იგი, ბაითი რატოა ბეთი იწყება? ნუ, პირველი განმარტება ეს არის, იმიტომ რომ ბაითი, ყურე, სამი კუთხე დახურული აქვს, ზედა, მარჯვენა, ქვედა დახურულია. და ბელზე ჩვენი რაბინები ამბობენ ამას, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით სანამ სამყარო შეიქმნებოდა რა იყო. არ ვიცით. და ამას ჩვენ ვერ გავიგებთ ვერასოდეს. ეს დახურული ინფორმაცია. მეორე ცაში ჩვენ არ ვიცით ცაში ბოლომდე რა. კოსმოსი იმდენად დიდია, რომ აი 0.00009 არ ვართ მისული იმის შეცნობის. რამხელა უბრალოდ კოსმოსი. მიუღწეველია. მესამე ქვემოთ ჩვენ არ ვიცით მიწის ქვეშ რა არის, იმიტომ რომ მიწა ყველაზე დიდი ჭარბუღილი, რომელიც არსებობს, რუსებმა გააკეთეს, ისე რუსები რაკიში იყვნენ. 11 კილომეტრი ამოთხარეს რა. ის ბურგროჩას. ხო, რო დალუქეს მერე. ხო, ნუ ეგ გახსოვს ეგ ლეგენდები, ხო, აი ესეთი იყო. ანუ ხო, ეს იყო ეს მომენტი იყო და ამიტომაც ჩვენი ამბობენ ჩვენი ზენები რომ ეს არის დახურული, მაგრამ რაც ღია არის უკვე იწერება ჩვენთვის. ანუ დაიწყო. პლიუს ამას თუ თქვენ დააკვირდებით თორის რა ქვია წერას კი იმას თუ ნახავთ იმას სკრიჟალი არა რა ქვია იმას სეფერ თორა გრაგნილი ხო გრაგნილს თქვენ ყველგან ნახავთ რომ B100 არის მაღალი ბაითი იწყება დიდი 100-ი და რატო იწყება კიდევ ეს მომენტია მეორე ახსნა აქვს ამას ის რომ ამბობენ კომენტატორები რატო იწყება ბეთი საერთოდ თელი თორა თელი ღმერთის სიტყვა რატო იწყება რატო არ იწყება მაგალითად ღმერთის პირველი 100-ია ელოჰიმით არ იწყება ბენზე ხო არ ამბობ არა მაგაზე ვიტყვი იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ გვესმოდეს რომ ღმერთი ქმნის
მე სახელი ისა ბეთი სიმბოლიზირებს რა? ბეთი რა სიმბოლიზირებს? სახლს, ბაით. ანუ ღმერთი სამყაროს რო ქმნის, რათა ადამიანებთან იყოს. ანუ ეს გვეუბნება რომ ბაითით იმიტომ იწყება ასობეთით, ეს შემოქმედება და ეს იმიტომ იწყება რომ ღმერთს უნდა და სახლის შექმნა სამყოფელი, სადაც ის ადამიანებთან შეძლებდა ყოფნას და მათთან ურთიერთობას. ანუ უყურე, სიტყვა ბეთი უკვე ჩვენ გვეუბნება რომ აქამდე ჩვენ არ ვიცით რა და გვეუბნება მიზანს სამყაროს ქმნადობის. ეს ასო ბ. ხედავ? გვეუბნება გეგმას, გვისახავს. მესამე ახსნა მნიშვნელობა ბაითით სიტყვა ასო ბათი იწყება სიტყვა რა? ბრით. ბრით რა არის? აღთქმა. ანუ ღმერთს სახლს ქმნის, რათა ადამიანებთან შევიდეს აღთქმაში და იყოს აღთქმაში მათთან მოზიარობა კონდეს. ხვდები ეს სამი განმარტება, რომელიც არა ეს არ მიშლის. ეს სამი განმარტება, რომელიც არის ძირითადად ბაზისებრივი განმარტება ამის, არის კიდევ სხვადასხვა დონეების განმარტებები, მაგას მომავალ წელზე ვილაპარაკებთ, როცა მეორე ციკლი იქნება, დაუბრუნდებით ამ იმას. და აი ამ სამ ძირითადზე იმიტომ მინდა რომ მე ამინდა დაგანახოთ აქ იესო სად არის. ანუ აქედან იწყება, ამიტომ აქვს წინ სართავი ბეთ, აქვს სიტყვა რაშიც და ამიტომ გამოდის ბერეშით. და თვითონ ბერეშით, როცა სუფიქსი არის, გეუბნება რაღაცას, გეუბნება რას? რაღაცის გამო. გაიგე, ეს არის ესეთი თარგმანი, რომელსაც რაბი შლომო იცხაკ, ანუ ჩვენი ძალიან ცნობილი შემოკრებითი აბრევიატურა რაში ამბობს, რომ ბერეშით ითარგმნება რაღაცის გამო. შეიქმნა ცა და მიწა. და რაღაცის გამო რატო შეიქმნა, ამას უკვე გვცემს მეორე სიტყვა, რომელიც არის აქ დასაწყისში ღმერთმა შექმნა. მოდი მეორე სიტყვაც გავმარტოთ. ღმერთმა აქ არის რა? ელო წერია თუ ელოხი მრავლობითი? მრავლობითი. მაშინ ქართულში ღმერთმა. ორი ვარიანტი ვიცი მე მაგ. ერთი ბევრი ამბობს სამება ჩანს და მეორე არის მაჟისტიკური აღმატებითი არის ელოჰი. ეს მაჟისტიკური აღმატებულება, ეს ბერძნული კულტურა, ეს ებრაელებს არ ახასიათებდა. ეს მე ებრაელებმა აიტაცეს შუა საუკუნეებში, მე-8 საუკუნეებში და ქრისტიანებთან დებატების დროს წარმოიშვა ეგ არგუმენტი. ხო, მაგრამ ებრაელებს ეს ქრისტემდე ებრაელებს ესეთი მიმართვა არ ჰქონდათ. ესეთი რამ. ანუ პირველი ვერსია ისო ღმერთის მრავლობითი ფორმა და პიროვნება ისახება, აქ უკვე ჩანს. ელოჰიმ ეს არის ღმერთების მრავალი, მაგრამ ეს არის ასე მრავალი ღმერთი არსებობს. იმიტომ რომ უყურე შექმნა აქ არის ძალიან საინტერესო სიტყვა, რომელიც ხედავთ რომ მხოლობიჩი წერია. მხოლობიჩი წერია ბარა. ღმერთებმა შექმნა რო გადადა. ღმერთებმა შექმნა ცანი. ცანი. და მიწა. უნდა მაგარია რა? შექმნა აქ სიტყვა არის სიტყვა რომელსაც ქვია ბარა. ბარა ესე ძალიან საინტერესო სიტყვაა და ბარას ნიშნავს თუ იცით. შექმნა. როგორ გესმით თქვენ? რაღაცისგან, სწორად მახსოვს. ბატონო? არაფრისგან შექმნა? რაღაცისგან თვითონ ესე მახსოვს. უყურე, ბარა არის ძალიან საინტერესო სიტყვა და ჩვენ თუ დავაკვირდებით დაბადების ამ შექმნის ისტორიაში სამჯერაა გამოყენებული. პირველი ცადა დედამიწა, მეორე როდესაც ცხოველებს ქმნიდა და მესამე როდესაც ადამიანს ქმნიდა. სამჯერაა გამოყენებული ეს სიტყვა ბარა. დანარჩენში უკვე ასა. ასა ეს სიტყვა ებრაული სიტყვა და ნიშნავს რაღაციდან არსებული და რაღაცას უქმნი. ანუ არსებობს რაღაცა მატერია და შენ ამას შექმნი. ეს ასა. მაგრამ ბარა ძალიან საინტერესო სიტყვა. ბარა ნიშნავს რომ არაფრისგან, ანუ არ არსებობდა არაფერი და შექმნა ღმერთმა. მაგრამ შენ გესმის კითხვა? კი, მაგრამ ადამზე რატო წერია ბარა, ხო მიწიდან გამოსახა. ეს ხო არ იყო? მატერია ხო იყო? ხო, ანუ ღმერთმა მატერია გამოიყენა, მაგრამ რატო იყენებს ბარას?
ამიტომ რომ ბარა ეს ცოტა ღრმა სიტყვაა და მარტო რომ ვთქვათ რომ არაფრისგან შექმნა ღმერთმა თლიანი ბოლომდე სიმართლე არ გამოდის. ეს არის როგორი სიტყვა, იცი როგორც თორა. თორა მარტო კანონს არ ნიშნავს, არამედ ნიშნავს სწავლებას, შეგონებას, მიდიტებას, დარიგებას და მერე კანონს. ესეთი მრავლის მოწვეული სიტყვა არის ბარა და ეს ბარა განიმარტება აბა რომელი რითით ვიცი? კონტექსტით. კონტექსტით, ბიბლიის კონტექსტით. ესა ზოგადად როცა კითხვა ისმება ადამიანი ცდილობს რომ უფრო რთულისკენ რთულისკენ ფიქროს ხო? იქ წავიდეს. ხო, ანუ ხდები ბარა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბარა ამ შემთხვევაში ნიშნავს არ არსებობდა ადამიანის სამყაროში, არ არსებობდა ცხოველების სამყაროში და ამიტომ შექმნა. ანუ სიახლესაც ნიშნავს. მაგრამ დედამიწასთან მიმართებაში ბარა როცა იქნება სადამიწა აქ ნიშნავს რომ არაფრისგან არის შეიქმნა. ანუ უკვე კონტექსტი თავისთავად ლოგიკურ ჯაჟს გიქმნის, გაიგე? ამიტომაც ძალიან ბევრი ებრაულ სიტყვებს ბევრი დაძდებს, გაიგე? და ზოგი კონტექსტის გარეშე დაძდებს. და გონია აუ ეს ასე, მასე არა, ებრაელს მასე არ ესმის, შენ რო გესმის. კი, შეიძლება მასე იყოს, მაგრამ ეს მაგას არ ნიშნავს. так, მეორე შექმნა ბარა კიდევ და ბარა არის ძალიან საინტერესო სიტყვა არამეულად. ბარაბა რას ნიშნავს თუ იცით? ბარაბა? არამეულად. არ ვიცი, მაგრამ ბარაბა ხო რას ნიშნავს? არამეულად. ძეს. ანუ დასაწყისში ღმერთმა შექმნა ძე? არა, კაცო. ძე. ის კან შექმნა ესე გამოდის. გააკეთეთ ეს არიოზი აქედან. შექმნა ესე გამოდის თითქოს რაც. ნო? უყურე. ბერეშით ბარა, უყურე გურიცხება ბერეშით ჩამეკეც ახლა ესა. ჩემი ისა. კონსპექტი. კონსპექტი არა, ჯერ კონსპექტი არა, არც გამომიყენებია, ამას ვკითხულობ. ბერეშით ბარა ელოჰიმ ეთ ჰაშამაი ეთ არის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა და დავაკავშირებ ახლა ბარასთან. ეთ არის გრამატიკული ფორმა, რომელიც შეგიძლია ივრითულში საერთოდ არ არსებობდეს და ამოიღო. ეთ არაფერი არაა. ანუ რო თქვა ბერეშით ბარა ელოჰიმ შამაი რეარեց. არაფერი არ იკარგება, არც აზრი, არც სინტაქსი, არაფერი. მაგრამ თუმცა ეს ეთ წერია. და ეს ეთი რას ნიშნავს? სვამენ კითხვები. ეთი, აბა თუ იცით რას ნიშნავს? ეთი არის 200-ოსგან შემდგარი, ეს არის რა? ალეფი და ტაფი. ალეფი და ტაფი ეს არის ივრითული ალბანის პირველი 100 და ბოლო 100. გახსოვთ იესო რო ამბობს, მე ვარ ალფა და ომეგა, მაგრამ ამ სიტყვას იესო ქრისტე ამბობს ესაიაში, ღმერთი ამბობს. და ღმერთი ესაია როგორ წერს თავის იმას? წერილს. რა თქმა უნდა ებრაულად, ხო? და იქ თქვა ალეფი და ტაფი. ანუ ბარა ძე პირდაპირ დაკავშირებულია ამ ეთ ჰაშამაი. ეთ ვეარեց. დააკვირდი რას ამბობს. ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია თარგმნოთ რომ ძეშივე შექმნა ღმერთმა ყველაფერი და ძის მეშვეობით შეიქმნა ყველაფერი. ესეთი თარგმანი შეგვიძლია გავაკეთოთ. მაგრამ აქ არის პირველი მინიშნება რომ ძე იყო ღმერთთან. და ამას მე კონტექსტი გვეუბნება. რო ვკითხულობთ. მეორე მუხლი, ეს ნახეთ ხო? მიწა იყო უსახო და უდაბრული, ბნელი იყო უფსკუზე და ღმერთის სული იზოდა წყლებს ზემოთ. так, პირველი კითხვა სანამ ამას შაუღრმავდებით, თქვათ, წყლები სად იყო, კაცო? ვკითხულობთ, მიწა და ცანი შეიქმნა? მე გამიგია რომ უფსკული და წყლების სინონიმებიაო. არა, ანუ ძე შექმნილი არა, ძე შექმნილი არა. ძის მეშვეობით შეიქმნა. აი ეს იგულისხმება მანდ. წყალი სადაა, კაცო? ჩვენ არ ვკითხულობთ, ჩვენ ვკითხულობთ მიწას და წყალს, მაგრამ წყალი სადაა აქა? შეიქმნა სამყარო, მაგრამ თურმე წყალი აღმოჩნდა. აბა რას ფიქრობთ?
აქ არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც ჩვენ ებრაული ენის ცოდნა გვეხმარება გაგებაში. შამაიმ ეს არის ებრაული ენის თამაში ქვია. შამაიმში ცანი, რასაც ქვია, იგულისხმება წყალით. იცი რატო? მაიმ ხო? წყალი არის მაიმ. შამაიმ ცანი, ანუ აქ გვეუბნება ორი ინფორმაციას გვაძლევს. წყლები და ცანი შეიქმნა მიწასთან ერთად. ხვდებით? ანუ წყალი ასე რო იტყვა ზბუხთა ბარახტი არ გაჩენილა. იგავებისზე მაინტერესებს თქვენი აზრით. ეს არის სულიწმინდაზე ლაპარაკი, რადგანაც იქ მდედრობით სქესია დაწერილი და ეს არის პირდაპირ ღმერთის სიბრძნეზე საუბარი. მანდი ესო არაფერ შუაში არა. იგავებზე რომ მეკითხები. მერვე თავში. ხო, ანუ წყლებზე ვქვით, ხო? მაგრამ უყურე, მიწა იყო უდაბური, ბნელი და უფსკული. აქ არის ძალიან საინტერესო რამე, რომ იდო უფსკულზე, ისა, უდაბური და უფსკულზე. ტოჰუ ვაოჰუ არის ესეთი სიტყვა, რაც ნიშნავს უფსკულს. ტოჰუ ვაოჰუ. თეოლოგიაში სხვათა შორის არის ესეთი მოსაზრება, რომ თითქოს არსებობს დროის წვეტა. ამ მუხლს შორისა და პირველ დღეს შორის. დროის წვეტა ხო იცით ნიშნავს რა არის? ანუ ღმერთმა შექმნა ცა და მიწა, არსებობდა სამყარო, მაგრამ ეს სამყარო რაღაცნაირად დამახინჯდა, განადგურდა და წარმოიშვა ეს უფსკული და ქაოსი. და ღმერთმა შემოიყვანა შემდეგ სინათლე. ეს ესეთი განმარტება არსებობს. პლუს ამას ქრისტიანულ ადრეული მამები ამბობდნენ, რომ ეს არის ის მომენტი, ის უფსკულზე და ეს არის ეშმაკის დაცემის პერიოდი. ესეთი მოსაზრებაც არსებობს. მე უბრალოდ მე არ გეუბნები, მე ვეთანხმები, ან თქვენ დაეთანხმებით. უბრალოდ არსებობს თეოლოგიაში ესეთი რამე, იმიტომ რომ ეს იმდენად ძნელი თვითონ ტერმინია ტოჰუ ვაოჰუ, ეს უბსკრული, რასაც ქვია, იმდენად რთული ტერმინია სათარგმნელად, რომ კონკრეტულად რა არის არ იციან. მაგრამ ერთ რამეში ყველა წყნარდება, რომ ეს აღნიშნავს ქაოსს. მე ეს ვაკმოსმენდი, რომ ამბობს, რომ მიწა იყო ფორმო და ცარილიო. გულისხმობს, რომ ანუ ღმერთმა შეხედა და გაუსდა მისი სიცარიელი ისეთი ის იყო. გამოცარიელებიო. ნუ მე არ გამიგია, არ ვიცი, ვერ გეტყვი. შეიძლება ასე იყო, მაგრამ მე მართლა არ გამიგია და ვერ გეტყვი. ეგ მოსაზრება არ გამიგია ჩემს. შეიძლება რომ მე ახალი წამოვიდა. ხო, ახალი წამოვიდა. ხო, ამიტომ ვერ გეტყვი. ანუ უყურე რა ხდება. თავარია ერთ რამეში შეთანხმდით, რომ ეს არის ქაოსი და ქაოსში არ არის ისა. მაგრამ უყურე, სული იძროდა წყლებზე, ეგ იძროდა ჩვენ ქართულში გვაქვს დათარგმნილი როგორც წარსული დროის ფორმის ზმნა. მაგრამ ივრითულ ორიგინალში ამ ზმნას დრო არ გააჩნია. ანუ ახლაც იძრვის სული. რო კითხულობ ივრითულად. ანუ წარსულ ფორმას არ გადმოგცეს. წარსული ფორმა რა, ანუ ივრითულად წერილს სული მოძრაობს. სულ მოძრაობს, გაიგე? მაგრამ აქ წერია იწროდა წყლებზეო, გაიგე? ეს მომენტია. კომენტატორები ამბობენ, რა სულია ეს? თქვენი აზრით, რა სულია ესა? მანამ თეხოვმზე უფსკულ ანუ თეხოვმზე ისა რო ქვია სიბნელე იყო და სიბნელე ხო წერია ტოჰუ ვაოჰუ ეგაა ზუსტად რასაც ვკითხულობ. ხო. ღმერთის სული წმინდა. უფლის დიდების ტახტი ვარ ეგეც მოქმოსმენელი throne of glory. ტახტი როგორ იძრის? იძროდაო ამ აებზე ზედაპირზეო. შენ რაღაცა მიდრაშხები ახლა. მიდრაშებში არის კი მასეთი სინი იქნებოდა. აღწერია. ღვთის სულზე აქ ამობენ ბრძენი კომენტატორები, ებრაელი კომენტატორები, რომლებიც ამბობენ ეს არის მაშიახის სულიო. მესიის სული იბრძოდაო. და როდის იწყებს ეს სული მოქმედებას? აქ მომწონს უკვე რაინჰარდ ბონკეს განმარტება ძმაო ამ მომენტზე. ძალიან მაგარი კაცი იყო რაინჰარდ ბონკე და დააკვირდი რა მომენტს აკვირდება ხსნის რაინჰარდ ბონკე და იმიტომ მინდა გამოვიყენოს რაინჰარდ ბონკეს ეს განმარტება. სული იწვდაო მანამდეო სანამდეო რაო ღმერთმა არ თქვა. თქვა და დაიწყო მოქმედებაო. აიგე?
სული მანამდე იწროდა და ნუ ივრითულ იწროდა კი არა ივრითულ შეგორა იცი დაფრინავდა წერია ფარფატებდა აუ ყველაზე სწორი თარგმანი არის ფარფატებდა ხო ფარფატებდა წყლებზე და ეს ნიშნავს რომ ესა მესიის სული რომელიც იზრდება წყლებზე და უყურე და ამბობს ღმერთი და იყოს ნათელი და იქმნა ნათელი როგორ ფიქრობთ ღმერთმა შექმნა ნათელი შემოიტანა ამ სამყაროში ნათელი როგორ შემოიტანა სიტყვით დავით შენ როგორ გონია ნუ სპოილერებ ახლა შემათ არა მაგა შპარგალკები მასე შპარგალკებით ყველა იფიქრე თვითონ მოხს კითხულობ მოხს ხო ანუ აქ არის ზმნა გამოყენებული იყოს ნიშნავს ხაია ზმნა არის რა ხაია სიტყვა საფრთხება ღმერთის სახელში იუთხეი ვავხეი ხეი ხაია ხო მაგრამ ეგ ღმერთი რომელიც ლათინური ენის მიხედვით არა იუთხეი ვავხეი ესე იკითხება ესა მაგრამ ლათინურად იკითხება იახვე რო ჩაამატეს ეგა მაგრამ ივრითულად ეგ სიტყვა ასოები წარმოიდგება იუთი ხეი ვაფი და ხეი იუთხეი ვაფხეი ამას ასე ვამბობთ ებრაელები ასე ამბობენ ანუ ეს არ წარმოიდგება მაგრამ უყურე ამ მომენტია ხაია ეს ისეთი ზმნა რომელსაც არც წარსული აქვს არც მომავალი აქვს არამედ ის არის აწყო ანუ მუდმივი ხო ანუ აქედან გამომდინას რომ და იყოს ნათელი და იქნა ნათელი ეს ნიშნავს რომ ღმერთი ეს ნათელი არსებობდა სულიერ სამყაროში სადღაც და შემოყავს მატერიალურ სამყაროში და ახლა მე გეტყვით კაბალისტური წარმოშობის ქვეყნის განმარტება როგორ ამბობს კაბალისტებს ერთ-ერთი კაბალისტური მიმდინარეობა რომელიც არის რაბი ლუტაცო თუ რამხალია მე მგონი ლუტაცოა ამ სკოლის მიმდევრები ამბობენ რომ არსებობდა ციმცუმის პრინციპი. ციმცუმის პრინციპი რას ნიშნავს? რომ დავაკავშიროთ ახლა ამ ყველაფერს ამას. როგორ შეიქმნა სამყარო? ციმცუმი ამბობს, როგორ შეიძლება ღმერთი ყველაფერში იყოს, აი ყველგან იყოს რაღაცა და შექმნა სამყარო. და ციმცუმი ამბობს, რომ ეს არის ღმერთის შეკუმშვის პრინციპი. ანუ ღმერთმა თავისი თავი შეკუმშვა, ანუ რა ქნა? აგრენიჩილსიბე როგორ ახალწულად შეიზღუდა თავისი თავი და დატოვა ადგილი სადაც თვითონ არ არის სამყაროში სიცარიელე შეიქმნა ხო ანუ ღმერთი ყველგან და ყველაფერშია კაიგე ხო და აი როგორ შეიძლება რომ ეგ მომენტი იყო და აი ღმერთმა რაღაცა ადგილი შექმნა ანუ შეიზღუდა თავისი თავი და წარმოიშოვა ეს ვაკუუმი რასაც ქვია და აქ იქნება ეს სამყარო კაიგე ამ სამყაროს ეს არის მატერიალური სამყარო. და თვითონ ხო ამ სამყაროს გარეთ ხო სინათლე არის, მაგრამ ამ ვაკუუმში არ იყო, ამ სადაც იყო. წარმოქმნილი ამ მიწა იქ არ იყო. აქედან შემოყავს ეს იესოს სინათლე. და ისინი ამბობენ რაბინები, რომ ეს არის მაშიახის სინათლე. იმიტომ რომ მაშიახი არსებობდა მანამდე სანამ ყველაფერი შეიქმნებოდა. ანუ პირველი რაბინებს ჯეროდათ მაშიახის ღვთაებრიობის, მაგრამ ეს დამახინჯება მაშიახის, რომ არ იქნება ღვთაებრივი და იქნება ჩვეულებრივი ადამიანი, ეს მოსაზრება ებრაულ იმაში იუდაიზმში გაჩნდა მე-12-მე-13 საუკუნის შემდეგ. ასეთ იყო ესეთი პიროვნება რამბამი, ძალიან ძლიერი პიროვნება და იმანაც იმას რა ქვია იმან წარმოშვა ეს ვერსია რომ მესია იქნება ადამიანიო ანუ ჩვეულებრივი ადამიანი და არა საჭირო რომ მაინც ეს იყოს ღვთაებრივი ბუნების მატარებელიო ეს არის ეს ასე ანუ ჩვენ ხედავთ პირველი სამი მუხლიდან თქვა იყოს ღმერთმა ნათელი და იყოს ნათელი ანუ ეს ნიშნავს რომ სინათლე შემოვიდა და იხილა ღმერთმა რომ კარგი იყო ნათელი და გაყო ღმერთმა ნათელი ბნელისაგან აი ეს არის ძალიან კაი სიტყვა გაყო ეს არის ივრითული სიტყვა ჰავდალა ჰავდალას ებრაელები იყენებენ, როდესაც შაბათის
ყოფენ სხვა დღეებისაგან. აი როდესაც გუში მაგალითად შაბათს საღამობდა ებრაელები აღნიშნავენ ხავდალას ქვია. ანუ შაბათის გაცელა, ანუ გაყვეს შაბათი ჩვეულებრივი დღისაგან. აი ესეთი გაყოფა მოხდა, ღმერთმა გაყო ნათელი და ბნელი. და აკვირდი აქ ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ღმერთი ნათელს უწოდებს ნათელს და ბნელს უწოდებს ბნელს. რატო? რატოა ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი? ნათელი გაცხადებაც არის და ბნელი დაფარვაც დაისწრო არა? ბნელი თავის თავში ხო რას გულისხმობს? ბოროტებას, ხო? სიბნელე ხო ბოროტების სიმბოლოა. ღმერთი როცა უწოდებს სიბნელს, ეს ნიშნავს, რომ ღმერთი აკონტროლებს ამას. ღმერთი მასზეა, ზემოთ არის. ანუ სახელების დარქმევა ებრაულ კულტურაში რას ნიშნავს? მასზე უფლობ. აიგე? ესაა ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რომ ჩვენ გვესმოდეს ეს მომენტი და ამ თეორიის მომხრები, რომელიც ჩვენ ვთქვით, რომ დროის გაყოფა ჩავარდნა, სადაც ხდება და ვინც ამბობდა, რომ აი ეს თოჰუ-ვაოჰის პერიოდი, სადაც ქაოსი იყო, ამ პერიოდში წარმოიქმნა, რომ ეს ანგელოზების დაცემის მომენტი იყო და აქედან ეს წამოსული ეს ბნესიბნელეთი იყო. ღმერთი ბნესიბნელეს არ ქმნის. დააკვირდი? გაყო უბრალოდ და უბრალოდ. ბნელი იყო. და აქედან მოდის ეს ლოგიკური ასეთი ჯაჭვს ემყარებენ ისინი. რამდენად ლოგიკურია და რამდენად თქვენ მისაღებია თქვენთვის, თუ უფრო მეტი კარგი ახსნა იცით კი ბატონო? ნუ ჩემთვის ეს ჯერჯერობით დამაკმაყოფილებელი ისაა და მეტი კარგი განმარტება ახლა მე სიმართლე გითხრათ ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ მინახია და თუ ნახავთ ამაზე კაი უფრო კარგი განმარტება სიამოვნებით თუ ის ქმნილება რო წარმოიშვა უკვე თან გაჩნდა ანუ ასე ვთქვათ ანგელოსში ეს ისა უპრის მიმართულებით არა აქ რა მომენტი აქ არის მომენტი რომ წერა ხო თქვა დროის წყვეტა იყო დროის წყვეტა აქ არის პასუხს ეძებდნენ როდის მოხდა ლუციფერის დაცემა ჩვენ ვერ ვკითხულობთ ამაში გაიგე ეს სამყაროს შექმნამდე მოხდა დაცემა თუ შექმნის მერე მოხდა დაცემა გაიგე აი ეს მომენტია გაიგე და ერთ-ერთი მოსაზრება არის იმას რომ ამ მუხს უსადაგებენ ამას და სხვათა შორის ეს მუხლის ესეთი განმარტება აიღეს დღევანდელმა კაბალისტებმა ვინც ამბობს რომ ადამიანის პირველი ცოლი ლილითი ამ პერიოდში მოღვაწეობდაო ხო ლილითის ლეგენდა ხო იცი ხო ეს პერიოდი ანუ თოხუ ვაოხუ ისინი განმარტავენ ისე რომ ეს იყო სამყარო არსებობდა ასე და ეს დაეცა მაგრამ მე უფრო შორს წავალ და მე ვიცი ესეთი განმარტება რომ ღმერთმა როცა ადამიანის შექმნა გადაწყვიტა ჩანაფიქრში მაშინ დაეცა მაგიზიანო აი მიდრაში განმარტავს მასე იმიტომ რომ აუმხედრენ ისინი ღმერთს და უთხრეს რატო ქმნი ადამიანსო ხო ეს მომენტი არის კი გეთახმები არის ესეთი მიდრაში მაგრამ მე ამ უსკულში და ღმერთის სული იზოდა წყლებზე და სინათლის იმას მე აქ სიმართლე გითხრობ ხედავ სამყაროს განვითარების გეგმას ანუ ღმერთმა შექმნა სამყარო დაეცა და სამყაროს მოყავს სინათლე კარგია მოხდა გაყოფა ცოდვილებსა და მართლებს შორის ანუ ეს სამყაროს რაც მოხდება მომავალში ამას გვიჩვენებს ნუ მე ამ მოსაზრებას უფრო ვემხრობი რომ ამას გვიჩვენებს სურათი შე როგორ გონი მე ვფიქრობ რომ აქ დროის შექმნის ასე ვთქვათ ციკლია განხილული იმიტომ რომ კონტექსტით მე მოდის რომ და ბნელს უწოდა ღმერთმა ღამე და დღეს უწოდა ანუ ნათელს უწოდა სინათლე ანუ დროის კონსილიუმი შეიქმნა ამ დროის ქმნილებას ხედავ მე სინათლის შექმნა იქმნის არა, იმიტომ რომ უყურე რა მომენტია, იხილა ღმერთმა რომ კარგია ნათელი, გაყო ღმერთმა ნათელი ბნელისაგან და უწოდა ღმერთმა ნათელს დღე, ხოლო ბნელს ღამე. იყო საღამო და იყო დილა და აქ დავაკვირდი დღე ერთი. რატო ამბობს დღე ერთი? რას გვეუბნება ეს ჩვენ? მართლა და ისო რატო არ ამბობს მაგალითად, მე გითხარით ივრითულად რატო არ წერია აქ მაგალითად იომ რიშონ, პირველი დღე და არამედ წერია იომ ეხად, ერთი დღე.
ამსრებით დღე არის? რატო გვეუბნება ამას? ხო, აი ზუსტად მე ვფიქრობ ეგ თემა არის. არა, ეგ მე ბუკვალის განმარტებას არ უარყოფ. ეს შერას თქვენ არის ბუკვალურად რაც მაგრამ ხო იცი ამ ბუკვალურში ღმერთი გველაპარაკება იმ სიღრმეებში და იმ იმაში. იმ სიღრმეებით გვაჩვენებს, როგორც აი ბერეშიძე ვთქვით, რა ბუკვალურად ვთქვი დასაწყისში ყველაფრის დასაწყისამდე თავისთავად ღმერთი შექმნა ადამიანს, ეგ არის მაგაზე არ ვამბობ. მე უბრალოდ ის მხარეები მინდა გაჩვენ, რაც არ ჩანს, გაიგე? აი მე მგეუბნები თუ ჩვენ ავიღეთ ბუკვალურად დილა ერთი დილა და ერთი საღამო არის ერთი დღე, ხო? რას გეუბნება ეს ჩვენ? რატო წერია დღე ერთი? რას გეუბნება? როგორ? უყურე. უწოდა ღმერთმა ნათელს დღე ისე უწოდა ღმერთმა ნათელს დღე, ხოლო ბნელს ღამე იყო საღამო და იყო დილა, დღე ერთი. აქ არის ესეთი აი თარგმანში გეტყვი ქართულად, რატო არ წერია პირველი დღე იყო? იმიტომ რომ ჩვენ ხო ვკითხულობ შემდეგ დღე მეორე, დღე მესამე, რატო უწოდა მაგალითად აქ დღე ერთი? მაგას ინგლისურად წერია პირველი დღე არა, ერთი წერია. ერთდაგივი დღე ერთი და არა, პირველი დღე არა. წერია მე მოყვა მეორე დღე, ანუ ერთი დღე მეორე დღე წერია. ათლა დაიწყო მაგ დღიდან. კაია, კომენტარში დაწერა ადამიანმა. მართალია, სწორია, მაგრამ მე უფრო კიდევ ღრმა პასუხი მინდოდა. აქ სიტყვა არის ეხად გამოყენებული. ჩვენ ამ სიტყვას ეხად სავკითხულობთ კიდევ. მანამდე კაც მაგ შენ შორს ახვედი ძალიან. პირველად სიტყვა ეხად ჩვენ ხვდება რა? ერთი დღის აღნიშნული. მაგრამ ერთ დღეში ჩვენ ხედავთ ღამეს და დღის ერთობას. ხო ასია? მაგრამ თავისი არსით ორივე განსხვავდება, თავისი ბუნებით, ხო? ერთი ნათელია, მეორე ბნელია. ანუ ორი დამოუკიდებელი რო ვთქვათ. სუბსტანცია, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ ყოფნად ერთად იმაშობა. აქ გვასწავლის პრინციპს და ეს პრინციპი არის გამოყენებული სრულ ურთიერთობაში. ჩვენ რო შევქმნით და მიეწებება ადამიანი დედაკაცს და იქნება ბასარეხად, ერთხორცად. მაგრამ სხეულებით ორივე განსხვავდება, ხო? ზემოთ რო ვთქვით, ელოჰიმ და ასე რო ვთქვი, შმა ისრაელ ადონაი ელოჰიმ ადონაი ეხად. ერთობლიობა. სამების პიროვნება, ფიგურები აქ ჩანს. თავისი არსით რო ვთქვათ, ახლა ბუნებით ხო ერთია, მაგრამ სხვადასხვა დანიშნულება, მაგრამ ერთია. აქ არის ზუსტად სამებაზე ლაპარაკი. და ჩვენ როცა უნდა გავიგოთ სამების პირველი რო გავიგოთ, ყველაზე სწორი და ყველაზე მარტივი მაგალითი, რომელიც ჩვენ შეიძლება გავიგოთ, ეს არის იყო დილა, იყო საღამო, იყო დილა, დღე ერთი. ამ დღის ერთობას ქვია ეხად. ამაზე მაგალითი ჩვენ არ გვაქვს ბიბლიაში. როგორც კიდევ ცოლ-ქმარ ურთიერთობასთან მაგალითი, ერთ ოჯახში. ხვდებით? არა, ერთობის პრინციპებზე ვიცი, მაგრამ მერტი კონკრეტულად არ მიუთითებს ეს. მერტის ერთობაზე არ მიუთითებს ეს კონკრეტულად. ღმერთის ერთობაზე? ანუ თვითონ ეს ადგილი. სიტყვა? ეს ადგილი თვითონ. ეს არა, სიტყვა ეხად. და იმაზე რომ ეხად რადგანაც შემაშია გამოყენებული. ეხად. ერთი ღმერთია. უყურე მაიმონიდი რას ამბობს? რამბანი ამბობს, რომ აქ ეხად არა, აქ იახიდოა. იახიდ ერთადერთს ნიშნავს. მაგრამ ეს მან მოინდომა მასე თქვა ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ გვაძლევს საშუალებას იახიდ წავიკითხოთ. მანდ ებრაული ისა, მაგრამ ბიბლიური გრამატიკა ებრაული ცოტა სხვანაირია, განსხვავდება შუა საუკუნეების ებრაული გრამატიკისაგან. ის თალმუდისტური გრამატიკა არის, რომელიც არამეულიდან ზეგავლენაში მოხდა. ხო, ანუ შერეულია. ხო, აიგე? მაგრამ ბიბლიური გრამატიკა ცოტა სხვანაირია და ამიტომაც ის ეხად ნიშნავს ამას, ზუსტად იმს და თვითონ რაბი შლომო იცხაკი ამბობს ესეთ რამის განმარტებას ამბობს, როცა განმარტავს თავის ტექსტს, ის ამბობს ეხად, რომ ეს ეხადია.
ის ამბობს ასეთ რამეს, პრინციპს ნერგავს ბიბლიის განმარტების პრინციპი. ჯამში ერთია, ხო. მაგრამ უყურე რა მომენტი ის განმარტავს ესეთ რამეს. სიტყვა, რომელიც შენ ხვდება პირველად თორაში და ნიშნავს იმას, რასაც შენ გებულობ, იგივე პრინციპი უნდა მიუსადაგო დანარჩენებში, რომ შენ შეხვდება იქ. აიგე, არ შეიძლება აქ ერთს ნიშნავდეს და იქ ნიშნავდეს იმას. აქ მაყვალა იყო და იქ ჯემალა იყო. მოკლედ. ეგეთი მიდრეკილება მაინც ექნება ამ სიტყვას. რა, შეიძლება კონტექსტულად ყოველას ხანაა გამოიდეს, მაგრამ ძირი არსი არის იგივე. კარგი ხალხო, მოდი ახლა წავიკითხოთ კიდევ ისა რა ქვია. დანარჩენები ახლა ხო, ნათელი. ეს სინათლე ბუკვალურად რო გავიგოთ, ნათელი ჩვენ ვთქვით რომ არის იესო ქრისტე, ამას ებრაელი კომენტატორები ამბობენ, მაგრამ აგერ გვაგინებენ უკვე ებრაელებო თქვენი ჯიშიო, თქვენი ისაო. თან ისა ამოწყვეტილი მენახ, მადლობა, გაიხარე უფალმა დაგლოცოს. ამბრავლოს უფალმა შენისთანები. რატო იწევლები? სად დავწევლე დავლოცე ბიჭო. თან რამდენი ნახეთ? რამდენი სიმოში. ანუ თუ ბუკვალად მიუდგები ჩვენ ეს ნათელი ესენი თუ ბუკვალად მიუდგებით ჩვენ ამას ნათელი, მაშინ ჩვენ საფხედავთ სინათლეს. იმიტომ რომ ჩვენ თუ ხედავთ მეოთხე დღეს ღმერთმა შექმნა ისა ქვია. მზედამთვარე, ხო? მაგრამ ეს რა სინათლეზეა ლაპარაკი? ძალიან დიდი ხნის მანძილზე სანამ ეს კოსმოსურ იმას გამოიგონებდა, რა ქვია, ხაბლი და ისუა, ვოიჯერი მანამდე არ იცოდნენ ხალხმა რა იყო ეს და აღმოაჩინეს რომ კოსმოსში თურმე არსებობს სინათლე მზისგან დამოუკიდებლად. არსებობს ნათება, ნათელი და ებრაელი კომენტატორები ამბობენ რომ შეიძლება ამ სინათლეზეც იყოს ლაპარაკიო. აქ არის კიდევ ერთი მომენტი ძალიან საინტერესო ებრაული გადმოცემა თარგმნის რომ ეს ნათელი საღაც წავიდა რომ შემოვიდა. სად წავიდა ეს სინათლე? იმიტომ რომ მეოთხე დღეს ხო იქნება მზედამთვარე. მზედამთვარემ ჩაანაცვლა ეს სინათლე. თუ რა ქნა. აქ არის ესეთი სიტყვების თამაში, ნათელი როგორაა რუსულად და ისა ივრითულად? სინათლე. ორ რისი ფუძია? ორიდან რა სიტყვები მოდის? თორა. თორა, ანუ სწავლება სინათლის შესახებ და აი ესეთი განმარტებაც არსებობს, რომ აქ არის ლაპარაკი ღმერთის სიტყვის შემოსვლაზე. და ჩვენ ფსალმონი რას გვასწავლის? ღმერთის სიტყვითაა მოწყობილიო ყველაფერიო, საუკუნეები. შემდეგ ღმერთი ყოფს მყარსა და იმას ხმელეთს. ეს ხო იცით როგორაა? და თქვა, მიდი წაიკითხება. მე-6 მუხლიდან. მე-6 მუხლიდან. და თქვა ღმერთმა, იქნას წყალთა შორის მყარი და გაჰყავს წყლები. შექმნა ღმერთმა. შექმნა ღმერთმა მყარი. წაიკითხა მე მიმამდე, ბოლომდე. მერვემდე. შექმნა ღმერთმა მყარი და გაჰყარა მყარს ქვემოთ წყლები, მყარს ზემოთ წყლებისაგან. ეს ასე იყო. ღმერთმა მყარს ცა და იყავს აღამო და იყო დილა მეორე დღე. დღე, მეორე დღე. აქ ახლა იქნება, აბა რა იცით? რას ნიშნავს ესა? საერთოდ აი სხვა შორის აი მე-6 მუხლი ხო და თქვა ღმერთმა იქნას წყალთა შორის მყარი და გაჰყაროს წყლები, აი წერანაც ახსენე. რომ ესე იგი ცის შექმნაში იყო უკვე მაგ პროცესში წყალიც. აქ ამ მე-6 მუხლში წყალს კი არ აქმნის, უბრალოდ ერთმანეთს ყოფს ერთმანეთსგან. ანუ უკვე აქ ჩანს რომ ის უკვე შექმნილია იქ. სასტანეთად ხო, შამაი მიმდო გითხარ ეს ებრაული სიტყვაა და როცა ამბობს ცანიო, იქ ავტომატურად იგულისხმება რომ წყალიც წყლებიც იქმნებოდა.
აიგე, ეს მომენტი არის. უბრალოდ როცა არიცი ეს რა ქვია, ივრითი შეიძლება ვერ გაიგო ამ მომენტში. მაგრამ იქნება ეს მაიმ უბრალოდ იმას აღწერს სამყაროს იმ დროინდელ უფორმო სახეს. მაიმ არა, მაგ უბსკრული აღწერს მაგას. რატომ? იცი მაიმ ანუ წყალი იყო, ანუ დენადი რო არის და მსგავსად სამყაროს ასეთი უფორმო იყო, რომელსაც არანაირი ისა და უყურე რა მომენტია, შეხედეთ. ეს უფორმოება გამოაჩინა რა? ნათელი, დაინახა ღმერთმა, კარგია ნათელი და მე ხედავს, გასაყოფია წყალი მყარისაგან. ცა, უყურე? მე შედემ შექმნა ღმერთმა მყარი და გაყო მყარს ქვემო წყალი, მყარს ზემო წყლისაგან და იქმნა ასე და უწოდა ღმერთმა მყარს ცა, იყო საღამო და იყო დილა. ანუ სინათლე რო შეიქმნა, სინათლის შუქზე გამოჩნდა ეს რაც იყო ქაოსში დალაგდა და ებრაელი კომენტატორები ამბობენ თორა ანუ ცნებები ღმერთის ცნებებია რატოა საჭირო წესრიგი მოაქვს ამაზე გეუბნება ეს არის სულიერი მნიშვნელობა ბუკვალური მნიშვნელობა არის არ გამოვლიცხავ რომ ღმერთმა ასე გააკეთა მაგრამ ეს ბუკვალური მოქმედება ჩვენ რას გვასწავლის იმას რომ ღმერთმა შექმნა მაგრამ მეორე სულიერი გაკვეთილი რა აქვსო ღმერთის სიტყვა სინათლე რომელიც მოვიდა ჩვენში ისა წესრიგში მოყავს ჩვენში ქაოსური მდგომარეობა, რაც ჩვენ გვაქვს გულში, აიგე? რასაც განვიცით, რასაც არის მოშ. აი ამას გვასწავლის ეს ჩვენ. აიგე, ამის თქმა მინდოდა მე თქვენთვის და ეს დაინახოთ ამაში. სინათლე რატოა პირველად რატო შემოვიდა სინათლე ღმერთის სიტყვა? ქაოსია, დაანგრეულია ყველაფერი და გვჭირდება რა? იესო, ღმერთის სიტყვა. რო დაალაგდეს ყველაფერი და იესო იწყებს ალაგებას. ღმერთის სიტყვა იწყებს ალაგებას. ხედავ? როგორ მიდის? ყველაფერი. და მე რა მოდის? ეს მინდა იმამდე აი ესა მე იმამდე რა ქვია. მესამე დღემდე რო ითქვათ. შემდეგ თქვა ღმერთმა აღმოაცენოს მიწამ სცენარეული ბალახი თესლის მთესველი ხე ნაყოფიერი მიწაზე თავის ჯიშისამებრ თესლოვანი ნაყოფი მომტანი და იქმნა ასე აღმოაჩინა მიწა სცენარეული ბალახი თესლი მთესველი და ხე ნაყოფიერი მიწაზე თავისი ჯიშისამებრ თესლოვანი ნაყოფი დაიხილა ღმერთმა რომ კარგი იყო საღამო იყო დილა მესამე დღე ხო მესამე დღე როგორ აღმოცენდა აქ ესენი თუ მეოთხე იმას რა ქვია დღეს შეიქმნა ნათობები ფოტოსინთეზი როგორ ხდებოდა ამას ძალიან ხშირად ათეისტები სწავლენ ამ კითხვას ავერცული იყო მაგას ეგ შენ წვენით ამბობს მაგრამ ათეისტ ცოტა ლოგიკური არგუმენტი უნდა ლოგიკა უნდა დაინახოს კარგი ფიქრია შეიძლება მაგ იმაზე. მე ესეთი მაგაგებული უნარი მისცაო უბრალოდ. საიდან გაქვს გაგებული? ეს სპოილერია გეუბნები. მე ვიცი რომ აქ პრინციპში უნარსაც ნიშნავს ანუ პოტენცია ჩაიდო ამაში. და როდესაც გამოჩნდა მე უკვე ნაყოფები შესაბამისი მივიღეთ. სორია, ანუ ებრაული სიტყვა რომელიც აქ წერია, არ გულისხმობს ბუკვალურად შექმნას. იმ მომენტში ვიასრულებას. აქ ნიშნავს უნარი მისცა მიწას. მიწას, რომელსაც შეიძლება აღმოაცინოს. და ეს უნარი ადამა, მე ადამიანში ვრცელდება, ადამიანის შექმნაზე, როცა სიტყვა ადამიანს განმარტავთ, იქ არის ეგა ზუსტად. ხო, ანუ რა ჭირდება ადამიანს, რა ჭირდება მიწამ, რომელიცაც ნაყოფი რა ჭირდება? წყალი, სინათლე. ხო ასია? ადამიანს რა ჭირდება, რომ ნაყოფი მიცეს სულიერი? ღმერთის შუქი, სინათლე, თორა და წყალი სულიწმიდა. ხო, მაგის სიმბოლოა. აიგე? აი ეს ყველაფერი ჭირდება იმას აქვია. ადამიანს, ანუ ერთ-ერთი პრინციპია აქ, ანუ აქ არაფერი საწინააღმდეგო ერთმანეთში არ წერია, არამედ წერია ის, რომ უნარი მიწა და მეოთხე დღეს უკვე იქმნება ცა და მიწა და აქ მინდა ცოტა ვილაპარაკოთ ადამიანის შექმნაზე და გავჩერდებით, იმიტომ რომ რამდენი ხანია რას ვართ? 1 საათია წერთ უკვე თუ არა?
მაგ გიწეს? მე არ მიწეს, არ ვიცი. რამდენი ხანია მანდ? არ წერეთ. საათი და 2 წუთი. საათი და 2 წუთი. ოკეი. 2 წუთი. ოკეი, კაი, ახლა მანამდე მაშინ ადამიანის შექმნაზე მივალთ და იმიტომ რომ დანარჩენი ისედაც ის არ არის. თქვა ღმერთმა, ხო. 26-ე მუხლი, პირველის დაბადების პირველი თავის 26-ე მუხლი. მე ხო გითხარით, ეს თემა არის დაბადების წიგნი, ეს არის ძალიან დიდი თემა და ძალიან ბევრი რამეს მოიცავს და ამას ყველაფერს ვერ ეთქვით, უბრალოდ ახლა შევეხებით, მე მინდოდა მთავარი მე თქვა თქვენთვის პირველი 3-4 მუხლი რო წარმოდგენა ქონდა და ადამიანის შექმნა. თქვა ღმერთმა შექმნათ კაცი ჩვენს ხატა, ჩვენ მსგავსად და იბატონო ზღვაში თევზებზე, ცაში ფრინველებზე, პირუტყვზე, მთელ დედამიწაზე და ყოველ ქვეწარმავზე, რომელიც დაიძრება მიწაზე. თქვა ღმერთმა, შექმნათ კაცი, ვის ელაპარაკება ღმერთი? ახლა ბევრი ამბობს ანგელოზებს ელაპარაკება, ისე დაიმტაბლა თავიო, რომ ანგელოზებს ელაპარაკებაო. და ანგელოზებთან ერთად ქმნის, ანუ ქნილებასთან ერთად ქმნის ქნილებას? არა, ნახე როგორ არის, ანუ უბრალოდ არა, ეგ კონსულტაცია გაიარაო. ხო, მითუ არის. ანუ ახლა კლასიკურად აქ ასე თქვა ღმერთის რელაცია, ანუ ურთიერთობა ჩანს თვითონ შიგსამეში. მოდი ახლა აქ დავიწყოთ. ანგელოზებს თუ ელაპარაკება, ანგელოზებს რა თავისუფალი ნება აქვს? ბიჭო, აქვს, ჩემი აზრით აქვს თავისუფალი. რომელ ანგელოზებზე აქ ლაპარაკი? ქერუბიმებს აქვს თავისუფალი ნება. ხო. აქ ანგელოზების დასწრაზე უნდა გამიჯნო და მოხდეს. ანგელოზი როგორც ტრადიციულად ჩვენ გვესმის, წარგზავნილ მას არ აქვს თავისუფალი ნება. მაგრამ ქერუბიმს და იმას ქონდა თავისუფალი ნება. მაშინ თუ თავისუფალი ნება არ აქვს, მაშინ როგორ აღუთქვა? გასაგებია ლუციფერი რომ დაეცა ქერუბიმი იყო ლუციფერი და თავისუფალი ნება გამოავლინა, მაგრამ მესამედი რო წამოიყოლა, ყველა ქერუბიმი წამოიყოლა? არა, მანდ უკვე სხვა მომენტია. ხო გითხარი, არის ანგელოზების დასტა, რომელიცაც აქვს თავისუფალი ნება, რომელიცაც არ აქვს თავისუფალი ნება. მაგრამ ახლა ჩვენ ვნახოთ შექმნათ ადამიანი, ახლა ჩვენ ვვაპარაკოთ. ანგელოზებს თუ აქვს უნარი მიცემა შექმნის. არა. მაშინ აქედან გამორიცხულია რომ ღმერთი ანგელოზებს ელაპარაკებოდეს. ზუსტად ეგ. ჩვენ ახლა თქვათ კიდევ მეორე ვერსია არსებობს. ამბობენ რომ ღმერთი თვითონ ადამიანს ელაპარაკებოდაო ზეცაშიო. რას უკაცო? ადამიანს არის ებრაული ესეთ განმარტება, თანამედროვე ებრაული განმარტება, რომელიც წარმოვიდა კაბალისტური სწავლებიდან, ხო, რეინკარნაციული სწავლებიდან, ადამიანის სული უკვე ხო, ადამიანის სული და ისინიც ვინც ახლა მინდოდა ეს შევხებოდი ადამიანის სულის უპტავობაზე, მაგრამ ვერ ვეტევი ძმაო, ხალხი ძალიან 1 საათია, ხო და ძალიან დიდი თემაა და პირობას გაძლევთ რომ დავამუშავებთ ამ თემას, ან კიდევ პირდაპირ ლაივი გვექნებოდა ვილაპარაკებთ ამ თემაზე. მაგრამ მოდი გაკვით მაინც ვთქვათ. ჩვენ ბიბლიაში ვერსად ვერ ვხედავთ და ბიბლია არ გვასწავლის, რომ ადამიანის სული დაბადებამდე ღმერთთან იყო. ხო. აი, მარტო ეს მაგალითი ვაგებ. არ ჩანს ესეთი სადმე ბიბლიაში და ესეთ რამეს ვერ ვხედავთ. ანუ ის ვარაუდი რომ ვილაპარაკოთ, რომ ღმერთი ადამიანის სული ღმერთთან იყო და როგორც ამას კაბალა ასწავლისო, იქ თორას სწავლოსო და საფეხურებს გადისო და რო ჩამოდისო, ყველაფერი ავიწყდებაო. მე ერთ რაბინს დაუსვი შეკითხვა, მაშინ აზრი მითხარი, მაგ სწავლის თუ ავიწყდება მეთქვი. და რეინკარნაციაზე ვკითხებ მე, რომ ანუ აი თუ სიკვდილის წინ შენი ირჩევ, აქ მოსვლა და რაფი დამეთქი, აი აქ მეორედ რატომ მოგიხარ რა? როცა გამაგებინე რა. ანუ აი ხო რეინკარნაცია რომ აი მეუბნება რომ მე მეცხრეთვა რომ აქ სიტყვაზე და აი სიკვდილის წინ ხო ესე იგი შენ წვიდა ხო რა არ ისევ აქ მოხვიდე რა და პროსტა გამაგებინე მეორედ აქ რატომ მოგიხარ? მე მომწონს ისა ის თუ გაქვს ნანახი მორგან ფრიმენი და ჯეკ ნიკოლსონი რო თამაშობს სიმსიმით რო ხდება ორივე ხო და იქ მორგან ფრიმენი სვამს გასაოცარ შეკითხვას ბუდისტებს ეუბნება რა უნდა გააკეთოს ტარაკანა ცხოვრებაში რო ადამიანად მოევლინოს ხო ანუ ყველაზე ლოგიკური შეკითხვა ხო აი ტარაკანა რა უნდა გააკეთოს ისე რომ ადამიანად მოვიდეს ანუ ეს გამორიცხულია
და აქედან გამომდინარე ჩვენ ვხედავთ რომ ღმერთი ელაპარაკება თავისივე ტოლს თავისივე ანუ აქ სამება ამიტომ ამბობს ქრისტიანული ტრადიცია და ადრეული ებრაული ტრადიციაც სხვათა შორის აი არის საინტერესო ადრეული ებრაული ტრადიცია და აი ხო ადრეული ებრაული ტრადიცია რომელიც იყო მოკლედ უნდა ჩვენ გვესმოდეს იუდაიზმი იყოფა ბევრნაირად დღესდღეობით არის ტრადიციული იუდაიზმი რომელსაც დღეს ჩვენ ვუძახით ეს არის ჩვეულებრივი ხასიდიზმი ხასიდებს ვუძახიან რომელიც წამოვიდა მე-15 საუკუნიდან მე-16 საუკუნიდან სწავლება სადაც უკვე კაბალა უფრო მძლავრობს იყო პლუს ასეთი ბაალ შემტოვი იყო ესეთ პიროვნება რომელმაც კიდევ უფრო იმასქნა ხო კიდევ უფრო გააძლიერა ესეთი სახელი ბაალის ნიშნავს დიდს თორე იმას კი არ ნიშნავს ხო ბატონს ნიშნავს მაგრამ არამეულად კიდევ დიდსაც ნიშნავს გაიგე არა მაგრამ ნუ თავისთავად მაგრამ ბაალ შემტოვი იმიტომ გეუბნები ხო და იყო ეს პიროვნება ესეთი პიროვნება მაგრამ თვითონ ეს წამოვიდა ეს დამახინჯებული სწავლება ეს განმარტებები წამოვიდა ქრისტიანებთან დებატების დროს რატო წამოვიდა ქრისტიანთან დებატების დროს მე გეტყვი შენ ქრისტიანობა აიძულებდა ებრაელებს მიეღოთ ქრისტე და ისეთ პოლემიკებს და ისეთ იმას ქმნიდნენ რომ უნდა გესმოდეს შენ ებრაელების მოტივი მაშინ რა იყო ძალით აკეთებდნენ ისე რომ ებრაელს ყველანაირად წაეგო ეს თავისი დებატები და შერწყვნილი ყოფილიყო ამიტომაც ებრაელებმა ეს მუხლები რომლებიც მათ და ვინთო საწინააღმდეგო დაკეთებს შეწარმიგი ჭეშმარიტება მოტანილი იყო სიძულვილისენით მიიღებ არა ხო რა თქმა უნდა ასოციაცია გაქვს უკვე ამიტომ აქვს დღეს ისრაელის ერს დახურული იესო ქრისტე რომ მათ გონია რომ ქრისტიანი არის ის ვინც რა ქვია ანტისემიტია ვისაც უნდა მისი გადაგვარება რჯულის შეცვლა მართლმადიდებლები და კათოლიკები კი არიან ანტისემიტები ხო მაგათი მთელი მოდგმაა მაგათი სწავლება მაგათი სწავლება აი ვიღაცამ დავიწერე მათ ყوارა ხარ მადლობა დიდება მართლმადიდებელ საქართველოს აბა შენიცი აბა თქვენიცი კაი იყოს გაჭირებულები ხალხია მეტი რა დარჩენიათ თქვა არ უნდა და რამეთ თავი ხონდა და მოიტყუო და იმშვიდო 4%-ია და ლაიმ შეიძლება გაითიშოს ოკეი ასე რომ მივხვდით რომ ჩვენ მეგობრებო 4%-ია ელემენტი და ისა რა ქვია ელემენტი ჩემი მეგობრის ინტერნეტს არ აქვს ოფისში და ამიტომ მეგობრის იმით სარგებლობთ ინტერნეტით და ამიტომ თუ გაითიშა გვაპატიეთ გაითიშა უკვე ხო? არა трансляция закончится через окей ხო ხალხო როცა ჩვენ ვლაპარაკობთ აგერ მეგობარმა თქვა რომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ორთოდოქსებზე ან შენ კი ერთ ღმერთსაც ვერ დაუმტკიცებ მაქსისულელებს არ ჭირდება ვინმეს დამტკიცება რატომ მეჯინიანება ეს ბიჭი ვერ ხვდები ვინა ვიღაცა ძველი ქართულად უწერია და ჯვრები და რაღაცეები და იბლატავას კაც რა ვქნათ ახლა ხო ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ორთოდოქსებზე და კათოლიკებზე ჩვენ არ ვამბობთ ყველაზე მეგობარმა თქვა ჩვენ გულისხმობთ სისტემას ის გარყვნილი სისტემა რომელიც არის ყველანაირად აქ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ღმერთი ელაპარაკება იმას აქვია თავისივე ჰიპოსტაზებს თავის თავში იგულისხმება ადამიანს ვქნათ ჩვენს ხატ და ჩვენს მსგავსად ეს წამოსულია ქანაანიტური ეს რა ქვია იმიდან რა ქვია ბერთების მანთებიდან სადაც ელი არის უმაღლესი ღმერთიო ენაში საერთოდ ენა ქანაანური ენა და ებრაული ენა ახლოსაა და ეგ მსგავსება ენის მსგავსება არ ნიშნავს რომ ესეც მასე იყო არ ვიცი რა თქმა უნდა ანუ ეგეთი ისიც არის ხა ეგ ვიცი ხო არსებულ სხვა ღმერთებს ბაბილონში ეგრე იყო ელი ეს ერქვა უმაღლეს ღმერთს ხო ნუ ეგ არაფერი და მოდი ან წავიკითხოთ აბა რო ქმნის რას ნიშნავს ხატება და მსგავსება ესეც ბარემ თქვათ რომ 26-ე ხო
რაც ნიშნავს აი ღმერთის ხატება და მსგავსებას ყოფნა. შექმნის უნარი პირველი და ნება. ანუ მოდი ასე ვთქვათ, ჰიპოსტასური მსგავსება, რომელიც გულისხმობს ადამიანის შემოქმედებას, მას გააჩნია ნება. რაღაც დონეზე გააჩნია თავისუფალი ნება და მას აქვს ასე ვთქვათ სტატუსი იმისა, რომ იბატონოს ვიღაცაზე. და ნება, რომელიც ხელშეუხებელია. ხო. და მსგავსება, ანუ ეგ მაგალითად ვთქვათ, შექმნის უნარიც გააჩნია ადამიანის. ყველაზე ახლოს ისა. ნება და შექმნის უნარი. ეგ გულისხმობს უნარი ის არის. სხვა არსებას არ აფეთქება. უყურე რა ხდება მე. აკურთხა ღმერთმა 22 მუხლი. აკურთხა ღმერთმა ესინ და უთხრა: ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. სად ინაყოფიერეთო? მიწაზე. სად ინაყოფიერეთ? ანუ სექსუალური ურთიერთობა შექმნილი იყო თავიდანვე, ხო? ანუ ისე ვთქვათ, რომ სექსუალური ურთიერთობა წამოვიდა დაცემის შემდეგ? არა, ნუ ეხა მე მაგის არასდროს ეგ არის ბოდვა. და ვისი მოგონილი ბოდვა? არა. ბერძნების. აი, გეია რა. ეგრე. ბერძნები. ნუ არც ერთი არა სწორი. ჯერ მლანძღავს და ახლა მეუბნება, შენთვის ორთოდოქსული ეკლესია უპროსტოია თუ პაპისტურიო. ახლა ჯერ მლანძღა. არც ერთი მეგობარო, არც ერთი. ბიძაშვილი მამინდაშვილები რა გაყო? შეიძლება დაიჯაშვილი. ძალიან შორს ხართ ყველა. ნუ, კაი, გავჩერდით, ანუ ის მომენტი, კაი, გაჩერდით ახლა. ის მომენტი, რომ თქვათ, რომ სექსუალური ურთიერთობა ცოლ-ქმარს შორის, ეს არ არის ცოდვა, არამედ ეს ღმერთის ნება, კურთხევა და თავიდანვე დევს ეს ყველაფერი იმაში. ანუ პირველი მცნება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ბიბლიაში რა? მცნების სახით არის გამრავლით. გამრავლით. პირველი მცნება ჩვენ ბიბლიაში ვხედავთ გამრავლით. გამრავლით. ესა იცით რა მითხარი 314 ასლოსგან შედგება 10 მცნება და თორ 613-ზე ამბობენ. 613 წესი და მითითება და ის არის ჯულში, ხო? 613 მცნება, ხო? 613 მცნება, 613 მცნება 10 მცნებაში და 600 ისა მოიცა, აქ კიდევ იყო. რაღაცა კიდევ მახსოვდა და ამავეცვა, ხმერთო და ამახსენდა რა. აი მე გამახსენდა მე ვიტყვი. ანუ ჩვენ დღეს გავიარეთ დაბადების წიგნის პირველი თავი. მინდოდა დიდად გამევლო უფრო, მაგრამ ეს იმდენად სხვა მასალა, რომ ამას ვერ ამოწურავთ ხალხო ეს ასე, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უნდა ვილაპარაკოთ რა იყო ადამიანის ფუნქცია, რა იყო. მაგრამ მე მინდოდა ჩემი მიზანი იყო დღეს დამენახებე იესო ქრისტე როგორ არის სამყაროში. იმიტომ რომ სიტყვა დასაწყისი ჩვენ რასაც ქვია ბერეშით ძალიან ბევრი განხდება ახალ აღთქმაში. პირველად მარკოზის სახარებაში, შემდეგ იოანეს სახარებაში. მარკოზიც ამბობს სიტყვა დასაწყის და იოანეც იყენებს სიტყვა დასაწყის. რატო? ორივე მიგვითითებენ ამ საწყისი. იმიტომ რომ ისინი აქ ხედავდნენ იესოს. მეორე თავი როგორ იწყება? მაგალითად უყურე გასულდა სადა მისი ციური ლაშქარი და ასულა ღმერთმა უყურე ლაშქარი და მეშვიდე ყო. მეოთხე მხრივ ასეთი იყო სადა მიწის დაბადება. დაბადება აქ ივრითული სიტყვა მეორე თავში არის ტოლედოთ. ძალიან საინტერესო სიტყვაა და ამ ტოლედოს კიდევ იყენებს მათე მახარობელი. ნუ ამაზე შემდეგ ვილაპარაკებთ. მაგრამ ეს მე მგონი მომავალ წელს იქნება, იმიტომ რომ ამის მერე ნოის ამბავი უნდა ვილაპარაკოთ და ნოის ამბავშიც ვილაპარაკებთ, რომელი თემა შევახოთ, რომელი გირჩევნიათ ნოის ამბავში. ვინ იყო ღმერთის შვილები თუ გიგანტი? მაგამდე. ჩემი აზრით დაბადების მეხუთე თავი, გენეოლოგია ძალიან საინტერესოა. გენეოლოგიაზე ვილაპარაკოთ? გენეოლოგიაზე ვილაპარაკებთ, ხო, კაი მაშინ. ანუ მომავალ კვირას ვილაპარაკოთ შაბათის კურთხევას და გენეოლოგიაზე. ეს დღეზე? რა. ის არ გაინტერესებს, თქვა, სულ მაგის მერე მოდის მერე ისაუბრე. რა.
მეექვსე თავი. ხო. ციშვილები და ისინი. გენეალოგიის მერე იმიტომ რომ ნახებ ხო, ეს მეხუთე თავი ხო. სეთის ანუ სეთს უნდა შეეხო და სეთს რო შეეხო ჯერ გენეალოგია უნდა გავია. ხო, თავისთავად მე მითო გეუბნები, თორა იწყება მეხუთე თავიდან, იმის ნოეს ამბავი იწყება მეხუთე თავიდან. გაიგე? შთამომავლობა, სეთის შთამომავლობა, რომელიც კიდევ ასე წერია ტოლედოთ. ეს სიტყვა არის გამოყენებული. ტოლედოტი არის გამოყენებული ცადა მიწის გამოყენებაში და ერთ რამეს გეტყვი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აქ და როდესაც ჩვენ ხედავთ ტოლედოტს ამ სიტყვას მიმართებაში ყოველთვის ხედავთ მოქმედებას. ადამიანი იყო, ცხოვრობდა და დასრულდა. დასასრულს, მაგრამ გასულდა ცადა მიწა მთელი ისა მეოთხე მუხშო ასეთია ცადა მიწის დაბადება, აქ დასრულება არ წერია. დასრულება იცის რა წერია? გამოცხადებაში. ახალი ცადა, ახალი მიწა. ხედავ, ანუ მთელი ბიბლიის წიგნი ჩვენ რო ავიღოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი და ნიშნავს მთელი ტოლედოტი, ანუ მთელი ის ამას გულისხმობს ესა. ნუ ამაზე მე ვილაპარაკებთ, მაგ ძალიან ბევრი ისინია. და მაპატიეთ ხალხო, თუ ვინმეს დაცინეთ, არ დამიცინი ხართ არავინ, არ მიიღოთ რომ ვინმე დაქცინეთ, არავით, უბრალოდ როცა ადამიანები წერს თუ როცა ადამიანი წერს და თავის იმით დაჟინებით წერსო ისა მარტო ერთადერთი და ჭეშმარიტი, ну სუნცრი ადამიანებისათვის ღიმილის მომგვრელი მაინც არის ეს ყველაფერი. მაშას მადლობა ყურადღებისათვის, გვიყურეთ მომავალ კვირას გვექნება კიდევ ესეთი ჩართვა და ვილაპარაკებთ დაბადების მეხუთე თავიდან უკვე ნოეს ამბავზე. რამდენს მოვასწრებთ არ ვიცით, მაგრამ ესევე იქნება დაბადება იქეთა კვირას 5 საათზე. ასე რომ ვიყავით. მადლობა ყურადღებისათვის. ოკეი. გამორთი ახლა ბიჭო ისა.